ფული დაუბრუნეთ ხალხს, რაც წაართვით. ჯერ გამოდიხართ და გვეონებით, რომ ერთი თვე უფასო იქნებაო. პირველ რიცხვში, როდესაც უმეტესობას პირველ რიცხვში აქვს გამოწერილი, გამოდის მაესტრო და იძახის, რომ ისაო, პირდაპირი ტრანსლაცია აღარ გავაო და YouTube-ზე იქნება ვაწიო, იმიტომ რომ ბევრი სპოილერი გამოდო. კაი, ბაზარი არა, მაგრამ ის რაც ჩამოეჭრა ხალხს, ხო, და მათ შორის მეც. მაშინ და ნუ კაი, მე არ დამიბრუნოთ, გჩუქნით მაგას, მაგრამ დაუბრუნეთ ის ფული მაშინ. აი ზარია პირდაპირ ეთერში, ვინ არის? ჭავჭავაძე გვირეკავს. ჩავთოთ ხმამაღალ. დაიცა რა თქვი ბიჭო? ბიჭო, ვერ გაიგე რა ვთქვი? როგორ თუ მამა ჩემს გავრეცხავ? მამა შენზე არაფერი არ მithქვია, შენ მართლა მამა შენი ხო არა ხარ? ჩემ ბიჭო ცოტა კაი, გავუჩიე. ხო არ ხარ. ახი არაფერში არ შეგეშალო, გაიგე? ნუ აი ასე იცავს მამამის. თუ პირდაპირი ტრანსლაცია არ უნდა გავიდეს, ვინც დარჩა ვთქვათ გამოვწერათ, გააუქმოს თუ არა და თქვით რომ გავა ტრანსლაცია და დარჩება ის ხალხი და უყურებს პირდაპირ ეთერში, ვინც მაგალითად ივენტზე ვერ მოდის. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენთან იყო ადვოკატი, გამა ტრენერი, მომავალ შეხვედრამდე.